Valerian Gunia Sakhelobi Sakhelmtsipo Teatrshi spektaklis Bechavis premiera gaimarta. Dramaturgis Georgi Gabunias pjesis mikhedvit spektakli rezhisorma Dato Chartishvilma datka. Pjesa komediuri zhanrisa da guqoba tu ra rols tamashobs garemo adamianis psikhikis chamoqalibebashi. Scenaze ertmanets 4 msakhiobi enatslebotnen. Dato Gabunias poteli dramaturgis pjesa Bechavi komedia. Romelis მუშაობა დაიწყე დაახლოებით 1 თვის წინ და ნუ დღეს არის პრემიერა. ველოდებით ჩვენც რა გამოვა და აი ვიშრომეთ ბევრი და იმედია რომ აყურებელს მოეწონება. განმასახიერებ რამოდენიმე პერსონაჟს. ცოტა მიჭერს ახლა საუბარი, იმიტომ რომ სადღაც 15 წუთში დაიწყება სპექტაკლი და ვღელავ რა თქმა უნდა. ჯობს თქვენ თვითონ ნახოთ. მე მგონი ისიამოვნებ. მე მგონი კი არა დარწმუნებული ვარ რომ ისიამოვნებთ. რამოდენიმე პერსონაჟს განასახირებ, როგორც თქვი, საცოლეს, ექიმს, ნავი ბიჭსაც, ნუ ვთქვი, ყოველ შემთხვევაში, რა ვიცი, მობრძანდით და შეგვაფასეთ. სპექტაკლი იქნება სიურპრიზებით სავსე. ვასრულებ 4 პერსონაჟს: დედას, წამყვანს, ბიძაშვილს, ბიჭს. რა ვიცი, ერთმანეთისგან განსხვავებული როლებია. ვფიქრობ, რომ დღეს კიდევ ერთი წარმატებული პრემიერა შედგა ფოთის თეატრის სცენაზე. ძალიან კარგად იყო სპექტაკლში გადმოცემული ეპიზოდები, საზოგადოების დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, იყო რომანტიკა, იყო კომედია და მინდა მადლობა გადავუხადოთ თითოეულ მონაწილეს და შემდგომი წარმატებები უსურვოთ. პრემიერამ ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო თეატრში ანშლაგით ჩაიარა.